ამიტომებს დარწმუნებული ვარ, ამაზე უკვე საუბარს სტუდიაში განვაგრძობთ. რეჟისორი რატი წითელაძე წერს, რომ მისი ნამუშევარი სოციუმის პატიმარი საუკეთესოთა შორის პრესტიჟულ ფესტივალზე, Temple Film Festival-ზე მოხდა. 4000-მდე ფილმიდან ჩვენი მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმი სოციუმის პატიმარი საუკეთესოთა შორის მოხდა, წერს ფილმის რეჟისორი სოციალურ ქსელში, როგორც უკვე აღნიშნეს. ფილმის პრემიერა მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი ოსკარის, ბაფტასა და ევროპული აკადემიის საკვალიფიკაციო კინოფესტივალის, Temple Film Festival-ის მთავარ საერთაშორისო კონკურსში შედგება. ფესტივალს 30000-ზე მეტი მნახველი ყავს საერთაშორისო და მის საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებული შერჩეული იქნება ევროპული აკადემიისა და ოსკარის ნომინაციაზე. ფილმი მოგვითხრობს ერთი პატარა ოჯახის ამბავს, რომლის ერთობაც დიდი გამოწვევის წინაშე დგას. ეს არის ფილმი თავისუფლების წყურვილზე, აუხდენელ ოცნებებზე და მომავალზე, რომელიც გაურკვეველია.